საქმიანი შეხვედრა გქონდა გზავთა გადამზიდ და კომპანია Inter Transtan და შევხვდი კომპანიის ხელმძღვანელობას და დამფუძნებელს. რაც შეუგექი გუბერნატორის თანამდებობაზე მუშაობას, მე ვხედავ რომ გადაზიდვებში ძალიან სერიოზული პრობლემაა და დისკომფორტია რუსთავის მოსახლეობას და ამ პრობლემას ძალიან ადეკვატურად აყენებდა რუსთავის მერიაც. მე გამოვთქვი სურვილი შევხვდოდით ერთობლივად. Претензиები გვაქვს როგორც ჩვენ, ასევე აქვს გარკვეული ობიექტური გარემოებები და მოთხოვნები კომპანიას. ჩვენ უახლოეს პერიოდში დავიწყებთ საქმიან ურთიერთობას გზავთა უსაფრთხო გადაზიდვასთან დაკავშირებით, იმ ხაზებზე შევსებასთან, მანქანებით, სადაც ვერასრულებენ ვალდებულებებს, გადახდის სისტემის სრულყოფასთან და ასე შემდეგ. ყველა პრობლემა განვიხილეთ, რაც გადაწყვეტის შემთხვევაში გამოასწორებს გზავთა მომსახურებას. ჩვენ გვქონდა შეთავაზებები ალტერნატიულ ხაზებზე, მათ შორის ავტობუსების ჩართვაზე, იქ შემოჭრილი უკონტროლო გადამზიდავების აღკვეთაზე, წესრიგის დამყარებაზე და ასე შემდეგ. არაფერზე ფასთან დაკავშირებით თუმით უმეტეს გადაწყვეტილება არ გვაქვს, მაგრამ ობიექტურად ვიმუშავებთ იმისთვის, რომ რეალური სურათი დადგეს და გადაწყვეტილებამდე მივიდეთ.